ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, ზოგადად დაუშვათ კონკრეტული ადამიანების პრობლემა არის, როდესაც დაუშვათ ვალდებულები არიან, რომ ახალგაზრდებს ინფორმაცია მიაწოდონ და არ აწვდიან, ან ვერ აწვდიან რაღაცა მიზეზების გამო. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა რესურსენს ხელმძღვანელს ქალბატონ ნანა ტერმაკოზაშვილს, დიდი მადლობა გადაუხატო იმისთვის, რომ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ახალგაზრდების ჩართულობა არა მარტო ჩვენს პროექტებში, არამედ ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციების პროექტებშიც იყოს გაზრდელი. თუმცა ჩვენ ფაქტია, ხედავთ ერთ რაღაცას, რომ ბავშვებამდე ინფორმაცია უკვე რესურსცენტრის მეორე უკვე გარკვეულწილად ბავშვებამდე ინფორმაცია ვერ მიდის და იჭედება სადღაც კონკრეტულად. ამიტომ ყველა დირექტორს გთხოვთ, მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ჩართეთ თქვენი ახალგაზრდები. კიდევ ერთხელ ვიძახი, 11 სკოლა გვაქვს, 11 საჯარო სკოლა, რომელიც არის პროაქტიული და პროექტებში არიან ჩართულები და მათი მოსწავლეები იღებენ გარკვეულწილ ბენეფიტებს და მერწმუნეთ, თქვენი ბავშვები, თქვენი სკოლის მოსწავლეებიც იმსახურებენ ამ ბენეფიტებს, ამ წახალისების ფორმებს. და რატო უნდა გამოვაკლდნენ, მე ვერ ხვდები. ასევე პედაგოგებთან ერთად და დირექტორებთან ერთად მინდა ვთხოვო მშობლებს, რომ ხალხო, გვაქვს საშუალება იმისა, რომ თქვენი შვილი იყოს პროაქტიული, იყოს განვითარებული, ბევრ რაღაცას აკეთებდეს და შედგეს ნამდვილ ლიდერად და ნუ გამოატოვებინებთ აი ამ წლებს, ნუ დააკარგინებთ ამ წლებს. გამოიყენეთ ეს საშუალება, ჩართეთ სხვადასხვა პროექტებში, მობრძანდით, დაგეხმარებით ყველანაირად იმისათვის, რომ თქვენი შვილი გახდეს ნამდვილი ლიდერი. აქედან გამომდინარე, უნდა გვესმოდეს ერთი რაღაცა, რომ ნებისმიერ დამსაქმებელს, რომელიც მომავალში დაუშვა რაღაცა წარმოს გააკეთებს თუ რა იქნება, იმ ადამიანებს ჭირდებათ საქმის მწარმოებელი ადამიანები და ეს საქმის მწარმოებელი ადამიანი ჰაერიდან არ ცვივა და არ ჩდება, იბადება სწორედ ისეთ პროექტებში, რომელი პროექტებიც ხორციელდება სწორედ გორის მუნიციპალიტეტში. მე მინდა ძალიან ბევრი ახალგაზრდა იგივე კონფლიქტის ზონაზე ქონდა საუბარი, ხო? დიცი საჯარო სკოლას მინდა განსაკუთრებული დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ წლების განმავლობაში გვიზრდის და მათი ბავშვები, რა ვიცი, რაღაცა არაჩვეულებრივი ბავშვები არიან, იმიტომ რომ ვინც ვიცით დიციდან ჩამოსული, ყველა წარმატებულია თითქმის. აი ვინც დაამთავრა ჩვენი კურსი, გაიარა პლუს ამას დამატებით, აქტიურად თანამშრომლობდა ჩვენთან, პირდაპირ მიამაყება ის ახალგაზრდები, რომლებსაც სწორედ აი ამ ეს რეგიონი წარმოადგენს. აქედან გამომდინარე, თუ იღებს მოგებას დიცში მცხოვრები ახალგაზრდა, რომელსაც დაუშვათ სიტყვაზე ვიძახი, უფრო გაცილებით ნაკლები შანსი აქვს სხვა ახალგაზრდებთან მიმართებაში, ხელწტომაზე, რაღაცებს, და თუ იგებს და თუ ძალიან კარგად არის, ხო, რატო უნდა წაერთვა სხვა სოფლებში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს, ან დაუშვათ უნდაც იგივე ქალაქში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს, ამისი შანსი მე ვერ ვიგებ და ვერ ხვდები. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოგმართავთ დირექტორებს, კიდევ ერთხელ მოგმართავთ პედაგოგებს და მშობლებს. ჩართეთ, გააქტიურეთ ჩვენს პროგრამებში თქვენი ახალგაზრდები. იმიტომ რომ ნუ წაართმევ ჩანს, იმიტომ რომ ჩვენ აქვს საუბარი გასვით პროგრამებზე, საზღვარგარეთ, ბანაკებზე, ლაშქრობებზე, ექსკურსიებზე და ამ ყველაფერს უბრალოდ ეს ბავშვები აკლდებიან, იმიტომ რომ ვიღაცამ სწორად არ მეიტანა ინფორმაცია მათ დამდე. აქედან გამომდინარე, გვიჭირს, ჩვენ ძალიან გვიჭირს მე უკვე, როდესაც გვეუბნებიან, რომ თუნდაც იგივე კონკრეტულ სკოლაში როცა არის საუბარი, რომ აი ინფორმაცია არ არის. როდესაც ნამდვილად 3 თვის უკან ვიყავი იმ სკოლაში, გარკვეული ტრენინგები ქონდა, ინფორმაციას მივაწოდეთ პროექტებთან დაკავშირებით და ამ დროს კიდე ვიძახიან, რომ თურმე პროექტები არ არის. ეს არის ძალიან მტკივნეული პირადად ჩვენთვის და იმ ორგანიზაციებისათვის, რომელიც მუშაობენ გორის მუნიციპალიტეტში.